კავალერის ბრძოლია რა და ერთი კვირით მერე რო უნდა ჩამოსულიყო, ჩამოვიდა ადრე და ოჯახს უწყობს სურპრიზს. ხო. რომ ჩუმად არ დაურეკე, არ გააგებინა, რომ ჩამოვედიო, ეს სახლთანაც არ გააჩერა მანქანა, გვერდით ჯიხში გააჩერა მანქანა და მიიპარა ღამეა სახლში და შეიპარა ოჯახში და გააღო კარები ჩუმად, შევიდა საძირებელში და რას ხედავს? ვაიმე. ეს ადიალა გადაფარებული, ქვეშ არის ერთი ამბავი. დაზო. ადიალის ქვეშ დაზოგვა არ არის რა. ერთი ამბავია და გაგიჟდა ეს კაცი ახლა, მაგრამ ხმა არ ამოუღია, შევარდა სამზარეულოში და სტაცა დიდი თუჯის ტაფას. ხო. ხელი და გამოვარდა და რა ხდა რო დასხო და ამ ადიალის ქვეშ გაყუჩდა ყველაფერი. დახოცდა ეს ორივე სავარაუდოდ და გამოვარდა, კარები გამოიჯახუნა და ფიქრ აღივებულია და საწაზე მოდი სიმავრთან მივალო. რა უნდა გავაგებინო ეს ამბავიო, რომ რა მოხდა? რა მოხდა უნდა გავაგებინო, მივარდა სიმავრთან და დარეკა. ეს არის და გააღო კარები და თავის ცოლი. ვაიმე? რას აკეთებ ქალო აქ შენ? ბიჭო, ეს ცოლი ეუბნება. ჩემმა ძმამო ცოლი მოიყვანეო და ჩემი სახლი ერთი კვირით დაუთმეო. დაურეკე მიულოცო და მათ კი არა სასწრაფოში დარეკა გავხოცე ორივე იქნება მიუწვავ ცოცხალი მაინც. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.